მიუსაფარი ძაღლები, რომლებიც ახლა 7-9-დან ქალაქის ქუჩებში შესაძლოა თურქეთის პარლამენტის ახალი კანონპროექტის მიხედვით დააძინონ. კანონპროექტს, რომელიც უპატრონო ძაღლების დაძინების უფლებას იძლევა, თურქეთის პარლამენტი უახლოეს დღეებში უყრის კენჭს. ეს მაწანწალა ძაღლები ბავშვებს, ზრდასრულებს, მოხუცებს და სხვა ცხოველებს ესხმიან თავს. მაგალითად, ცხვლების ფაგას და ვირებს. საგზაო შემთხვევებიც მათი გამოწვეულია. Парламентმა კანონპროექტს უკვე დაუჭერა მხარი. ბულოცავ ყველა დეპუტატს, რომელმაც თანხმობა განაცხადა კანონზე, რომელიც არამხოლოდ ადამიანებს, არამედ ცხოველებსაც დაიცავს. Tüm milletvekillerini tebrik ediyorum. Teklifi კანონპროექტზე ხელის მოწერით ჩვენი ქუჩები კვლავ უსაფრთხო გახდება. თურქეთის მართველი პარტიის წევრები ამბობენ, რომ ქვეყანაში 4 მილიონამდე მიუსაფარი ძაღლია, თუმცა კანონი კატებს არ შეეხება, რომლებიც სტამბოლში განსაკუთრებული სიმრავლით გამოირჩევიან. თუ კანონპროექტს საბოლოოდ მიიღებენ, მუნიციპალიტეტები ვალდებულები იქნებიან დაიჭირონ უსახლკარო ძაღლები და ისინი სტერილიზაციისთვის თავშესაფარში წაიყვანონ. ცოფიანი, ავადმყოფი ან აგრესიული ძაღლები კი დააძინონ. თურქეთში ძალიან ცოტა ცხოველთა თავშესაფარია. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ამ ძაღლებს დახოცავენ. Bu sayıya ulaşamadığı için de öldürme yolu açıldı aslında. უფლებადამცველები ამბობენ, რომ თავშესაფრებში ცხოველებისთვის არასათანადო პირობებია. შეუძლებელია თავშესაფარში განთავსებული ჯანმრთელი ცხოველი იქიდან დაავადებული არ გამოვიდეს, რადგან იქ ათასგვარი გადამდები დაავადება შეიძლება შეეყაროს. თავშესაფრებს სახელმწიფო არ აფინანსებს, შესაბამისად შეუძლებელია ამ პრობლემების აღმოფხვრა. ეს ცხოველები თავშესაფარში შესვლისთანავე ავად გახდებიან. არსებული რეგულაციების მიხედვით მუნიციპალიტეტებმა მიუსაფარი ძაღლები უნდა დაიჭირონ, ჩაუტარონ სტერილიზაცია და დააბრუნონ იქ, სადაც იპოვეს. თუმცა ცხოველთა დამცველები ამბობენ, რომ ძაღლებს ხშირად აღარ აბრუნებენ. ჩვენ ცხოველთა დამცველებმა ძალიან კარგად ვიცით, რომ ეს კანონი სასიკვდილო განაჩენია. არაერთი მუნიციპალიტეტი არსებულ კანონსაც კი ეწინააღმდეგება, რომელიც ცხოველების აცრას, სტერილიზაციას და გადარჩენას ითვალისწინებს. ისინი ამ ძაღლებს არ დააბრუნებენ იქ, სადაც იპოვეს. თუ ცხოველებს არსებული კანონის შემთხვევაში ხოცავენ, წარმოიდგინეთ ახალი კანონპროექტის დამტკიცების შემთხვევაში რა მოხდება. ეს მხოლოდ ერთ რამეს ნიშნავს: სიკვდილს ამ ძაღლებისთვის. Bunun tek şeyi var, ölüm demek bu hayvanlar için. Başka bir anlamı yok bunun. იმ მუნიციპალიტეტების მერებს, რომლებიც კანონს სათანადოდ არ აღასრულებენ, 6 თვიდან 2 წლამდე პატიმრობა დაემუქრებათ.